დედას მივართვა საჩუქარი. დედას კი არ იცი რა არის ხო მე მაგრამ მე არ ვიცი სათან არ იყავ. დამზადებულია საქართველოში. არის ასეთი კომპანია G-Story. რომელსაც აი გადარეული ვარ ისეთი რაღაცები უდევს თავის გვერდზე და მე მომეწონა დედის დღესთან დაკავშირებით დედა ჩემისთვის მინდოდა საჩუქრა. გულსაკიდი. ფასი მაინტერესებდა დავწერე კომენტარი და მომწერეს. თქვენი მისამართი გითხარით და საჩუქრას უნდა გამოგიგზავნოთ. ნიაკო მოგართვა. აბა რა, ჩამახედეში. ნიაკო მოგართვა. ეს არის. ორი. ნახე რა ლამაზია დექნება. დედაშვილია გოგო. სახის კონტურებით არის გაკეთებული სიტყვა დედა თან გულის ფორმა. დედა თან გულის ფორმა. ისე გამოვიდა რომ დედის დღესთან დაკავშირებით G-Story-მ გამიკეთა საჩუქარი, რომელიც მე გააჩერე ცოტა ხანი ენა და კისერი. რომელიც მე დედა ჩემისთვის მინდოდა. აი დერო არის ბეჭედი არ შეგხვედრია, ბევრს უკეთია. ხო, ეს იდეა მათი ყოფილა. ამათი დიზაინია. კი, და ეხლა აი ზუსტად ამ ფორმის ბეჭედიც აქვთ. ძალიან დიდი მადლობა G-Story-ს ჩემი გახარებისთვის. აი რეზოყორები. თქვენც რავი, ვისაც მოგეწონათ ეს, დაათვალიერეთ, დამერწმუნეთ აი ეს გვერდი G-Story. ძალიან ბევრი ლამაზი რაღაცა უდევთ და თქვენს დედიკოებს, ქალბატონებს, 8 მარტისთვის, ქალბატონებს, დედიკოებს, დაიკოებს შეძლებთ რომ იქ შეარჩიოთ საჩუქარი. ახლა მარტი 8 მარტითა? თუ ეგ ისა, რა ქვია. თებერვალი 29-თა, თუ მარტი 8 მარტი. 8 მარტი ის რიცხვია, რომელიც ყოველთვის არის. მარტში? სხვათა შორის დიო მინდა გითხრათ და საიდუმლოს გავამხელ. ამ ვიდეოს ნახავს დედა ჩემის და ჩემი დედამთილიც, მაგრამ არ ვიტყვი წინასწარ. მე ორივესთვის საჩუქარი G-Story-სთან მაქვს შეხეული. დედისთვისაც და დედამთილისთვისაც. ჯერ გამოწერილი მაქვს არ მოსულა. და როცა მომივა იმასაც გაჩვენებთ. დედიკო და დედამთილო არ უყუროთ ამ ვიდეოს. ჯერ.